რა შვებით? ემილ, დღეს არის ესპანეთი საქართველო. ტრადიციულად შენთან ჩაუჯდეთ, ხო? აუ კი, რომელ საათზეა? ჩვენი დროით? არა, სომალის. ბევრი სნექი და პიცა. რამე გამოვიძახოთ? ეგ ყველაფერი ძალიან კაია, მაგრამ იმაზე რა ვქნათ? ნია და მარიამზე? ხო, ბარბარეს რო ვკითხოთ? ლაზარე ხანდახან როგორი გენიოსი ხარ. მე და ლაზარე ნიას დაველაპარაკები და დაჩი და ალექსანდრე მარიამს. კაი აზრია. რა შვებით? შენ? პრივეტ. სალაპარაკოდ მოვედით. ვიცი რაზეც უნდა ველაპარაკოთ. ნია, არა საჭირო თავდაცვის რეჟიმში გადასვლა. უბრალოდ გვინდა გავიგოთ რა გეწყინა. არ ვეძებთ ვინაა მტყვანი და ვინაა მართალი. უბრალოდ გვაინტერესებს რა გეწყინა. კაი, შეიძლება ცოტა ეჭვენობის მომენტიც იყო. ამდენი ხანი ვიყავი წასული, არ მყავდით ნანახი. ჩამოვედი და თითქოს არ აკლდა სამეგობროს შემიაყვებდა. არა, ეგრე. ნია, რას ამბობ? ხო იცი ეგ რომ ტყუილია? ყოველთვის იმას ვამბობდით ხოლმე, აუ ნეტა ნია იყოს აქ, აუ ნეტა ეს ნიას გაეგო, აუ ნეტა ეს ნიას ენახა. ხო? დაჟე რამდენიმე მომენტში ვიგზენი, რომ შენი კვენები მაკლდა. შენ მარიამის ისტორია არ იცი, ხო? რა ისტორია? წამოდი სნექებზე გავიაროთ და თან მოგიყვები.